უფასო ნივთებს და დღეს მე გასწავლით როგორ ავიღოთ კოალას ჩანთა. იუჰუ! ნუ ჯერჯერობით მაინც განახებთ როგორ კოალას ჩანთას ვიძახი და წავიდეთ იმ ადგილას. შემეშალა აქ ადგილი. ვაიმე და მოვკბდი. რიგა რუგა რუგა. ვეძებ ეხლა მოკლედ, აი ამ ადგილას უნდა წამოვიდე მე. თამაშის სახელს გეტყვი და სულ თავიდან დავიწყებ ტუტორიალს, მაგრამ სანამ დავიწყებ, მაინც ყოველ შემთხვევაში განახებთ როგორ ავიღოთ. როგორ ავიღოთ მეთქი. აი ამ ჩანთაზე ვიძახი. ძალიან დიდი მსხვილი აქვს, მაგრამ არა უშლავ. პირველ რიგში მე განახებთ თამაშის სახელს. აი ეს თამაში თუ დაინახეთ, არ ვიცი. მაგრამ განახებთ როგორ უნდა ჩავწეროთ. აქ მე Free Fire ჩავწერე, მაგრამ თქვენ ჩაწერეთ ეს. ამას რო ჩაწერთ, ამოგიგდებთ ამ თამაშს და აი ეს არის. შევიდეთ, აქ თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი ნივთის უფასოდ აღება. მაგრამ უნდა გაიაროთ თამაშები ჯერ ამისთვის. Event, შევიდეთ event item-ში. ანუ წავიდეთ event item-ის ხიდზე და გავუყვეთ ბოლოს. ბოლოს რომ გავუყვებით, მოკლედ დამამელოთ ეს, ამ ადგილას გავჩერდეთ. და შევიდეთ პორტალში. გამოიწერეთ, რადგან მე თქვენთვის ტუტორიალს ვაკეთებ. დატეკეთ სკიპ ლოდინგს, რადგან მალე გადავიდეს. როცა გავჩერდებით, მიყევით წესებს. წამოდით იმ ადგილას, სადაც მე მივდივარ. აქ ხალხი ცეკვავს, ნუ ეს აქ არ წამოხვიდეთ თქვენ, უბრალოდ განახეთ. მოკლედ თქვენ უნდა მიხვიდეთ ნებისმიერ ასეთ ადგილას, სადაც შენ შეგიძლია იბრძოლო. მაგრამ უნდა იყოს ერთი ადგილი. როგორც ხედავთ, ხართ უკვე აი ვიღაცე ლურჯი კაცები გებრძოლებიან. აქ ბურთები გიქნებათ და თქვენ არ უნდა გაბედოთ, რომ ბურთები გაგიტანონ. დაეწერება 1-15. თქვენ უნდა იდგეთ, რადგან აი მოკლედ ასეთი ამბავია. აქ თქვენი მეგობარი ან ვინ თუ მარტო მოგიწიათ აღება, თქვენი მეგობარი, ანუ ეს ვიღაცა კაცი დაგეხმარებათ. მაგრამ თუ თქვენ მეგობართან ხართ, მით უფრო კაი. მე დავარტყი როგორც ხედავთ, აქ. აქ ჩემმა ვიღაცამ, აი არ ვიცი ეს ვინ არის, მაგრამ მაგ ვიღაცამ იმას ქნა და 15-30-ია. დავარტყი ბოლო წამებს და არ უნდა მოგიგოთ, მაგრამ მოგვიგეს. მე ყოველთვის ვისროლი. ეს ბოლო ღა მგონი ზუსტად არ მახსოვს რამდენი თამაში დაგჭირდებათ. ბოლოს ჩვენ წავაგეთ, ამიტომაც კიდევ ერთხელ მე შევალ. მე ვისროდი, ამიტომაც გადავაგდე. აქ ეს მაგ ვიღაცამ დაიჭირა და როგორც ხედავთ, აქ მე რაღაცებს ვაკეთებ. 30-0-ია, უა. ბოლო წამებს ვარტყავ სულ აი ძალიან მომწონს. უჰუ! ჩვენ მოვიგებთ ახლა. იმედია ოღონდ. მოვიგეთ. აქ თქვენ დაგჭირდებათ ასეთი ითამაშოთ ოთხჯერ. ანუ ოთხჯერ უნდა ითამაშოთ. რადგან მოგცეთ. მოკლედ ოთხჯერ რო ითამაშეთ თქვენ და ოთხჯერ რო ითამაშებთ მოგივათ გამარჯვება და სულ ეს არის. ბაი. მაგრამ სანამ დაგემშვიდობებით, მოდი განახებთ სად უნდა ნახოთ ავატარში. Selam bile vermeden. Başak da yok ortalıkta. Aman aman odayı kapatma yemin ettiler. ნუ ეხლა მე არ ვიცი რა მომცა, იმიტომ რომ მე ერთხელ რო ოთხჯერ ვითამაშე, მას იცი რაღაც მომცა. მოკლედ, აი ასე როგორც მე გავაკეთე ისე. Bu ne demek canım? Tabii inecek. Sofraya küslük olmazmış. მე აქ გადმოვედი და აქ ვხედავ მე, ანუ აი ამაში უნდა ნახოთ. ეხლა მე რომ მიჭედავს, იმიტომ არის ესე. Ne yaptın? მაგრამ თქვენ იმედია არ გიჭედავთ. Konuştum annenle. ეხლა კიდე ბაი. Biraz sakinleşsin.